იმას ავითა აქ რა. ფირივით აქ რაღაცა გადაკრული. ეთყობა რა ძალიან ბაზრია. ესა? ეს ეთყობა კი არა ბოღური. ძალა სატანზე. ხო რა. ჯიგარისთვის მე დავამზადებ აი ესეთ ნაჭრებს. ბატონო დავით. ეს შენ ესეთ რამეს გაჭმე. იმის თანაფა. თან ეს მალე იწובה. ოღონ ამის შეწვა სპეციფიკა უნდა რაღაცა რა. დანა მაგრამ ასე რა? რა ზეიძახი? იმის თანაფა. მე ისეთი სასაცილო რამე ვიცი, ხო? მაინც რა ქვია იმას? იმას რა ქვია, ვინც მოგას იძახის ბიჭო? როსტია. როსტი რო ეძახის. სოფელი არის ძალიან მაგარი. კურო ყავს რა ქვია? თამრიკო. აი შენ თამრიკო. ეს სამკუთხედია, რატოა სამკუთხედი ვერ გავიგე რა. არა უშავს. ჩვენ ეს არ შეგვაფერხებს. აუ რა მაგრა ჭირს. შევადაროთ სხვა დანებს თუ? შევადაროთ, მოდი ვნახოთ. იცი რატო ეხა მაგას რო ვერც ერთი ვერ აჯობებს წინასწარ ვიცით, მაგრამ სამზარეულოს. ხო, რა სამზარეულოს თემაში, მაგრამ ამათ უფრო სხვა დატვირთვები აქვს და მაინც რო ყველა მეტნაკლებად გავიაროთ რა. ერთი მოდი, აი ეს ეხა სკანდინავიური ფინკა. ნახეთ, ამაც როგორი დაშვება აქვს. ეს ზუსტად ვიცი რომ ხეზე მაგრად მუშაობს. ხეში ბევრად ადვილად ჩადის, ვიდრე ჩვეულებრივი დინზიანი დანა. ეს ნაჭრიდანაა? დიახ. ეთყობა კიდევ, ეს ქარხნული არ არის? არ არის ქარხნული. კელამის არის, ფინური არის. მეორე რაც ამოვიდა, შედარებით ვერცადი მეტნაკლებად განსხვავებული დანები წავამეგო ერთმანეთისგან. ეს ჩებურკოვის დანაა, ეს ნახეთ უნივერსალური ტიპია, ფორმა ისეთი აქვს, პრაქტიკული რაღაც გატყავება ცხოველის